სამი მიზეზი, რატომაც ადამიანები პატივს არ ქცენ. გამარჯობა, მე ვარ ნიკოლოზ ლორენცელორია, ფსიქოლოგი, ანტრეპრენერი. ეხლა გაგიზიარებ ამ ყველა. შეიძლება ადამიანი პირში გიცი, ადამიანი გიღიმოდეს, მაგრამ ზურგს უკან სამარეს გითხრი. ყველაფერში დამნაშავე შენ ხარ, რადგან ამ სამ შეცდომას უშვებ. პირველი ეს არის, რომ ყველას ეთანხმ, შენ არ შეგიძლია არა, შენ არ შეგიძლია ადამიანებს აწყენ. გინდა რომ ყველამ კარგი იფიქროს შენზე. ყველაფერი სხვა ადამიანის პირდაპირ ეუნება, რამდენად დაუცველი სუსური ხარ. მეორე ეს არის, რომ მუდმივად გიწევს ახსნა განმარტებები. რაც უფრო მეტ ახსნა განმარტებებს აძლევ ადამიანს, რატომ დააგვიანე, რატომ არ მიხვედი ყველაფერი დრის რას? ახსნა განმარტებები ტოლია კონტროლის. მესამე, შენ პატივს არ ცემ საკუთარ დროს. შენი დრო ყველასთვის არ და საკუთარი თავისა. შენ არ შეგიძლია ადამიანებს აწყენინო, როდესაც გეუნებიან, რომ შენი დახმარდებათ. თუ შენ ამ ყველაფერს აკეთებ, პატივს არასოდეს არავინ არ გცემ. ერთადერთი საშუალება მოიპოვო პატივისცემა გავლენა ადამიანების ამოცნობა ისწავლო, მანიპულაციები თავის დასაცავად და არა ბოროტებისთვის, ალბათ უნდა შეიძინო კურსი Dark Side, ანუ ბნელი თავდაჯერებულობის კურსი. შენ ეს ყველაფერი დაგეხმარება იმაში, რომ უამრავი ტრავმები აიცილო. ეს ყველაფერი არის საზოგადოებაში უბრალოდ მიგდებული ხარ, აუცილებლად დაგლეჯე. აქცია დასრულდება 5 დღეში. შენ ნახე ეს ვიდეო და აუცილებლად გაზიარე.